მოგესალმებით მეგობრებო. დაუასტარო. მე ნუკრი მოკლედ რა მოხდა ახლა. ის ვიდეო აღარ ჩაითვალა რა, ანუ ვიყავით შოუში და შოუში ნახეთ აბრები ბუბის მთაზე. რომელიც ჩვენგან იყო 6 კილომეტრის მოშორებით. წამოედით დიდ მკაინს. წამოედით ჩვენც დაჟე გზაში ახლა ახლა ხანს ორი ტურისტი მოგშეკვთა, რომელიც ჩვენ მოყვებიან, იმიტომ რომ ჩვენ მოკლედ ავედით სულ ბოლომდე თის თავზე, სადაც იწყება ალპური ზონა. და მე ისე შედივარ ტყეში და იმ ტყეში ის ბილიკი სადაც იყო ურანი ტყე იყო რა ძალიან და ან წარმოიდგინეთ რაღაც უზარმაზარი ხეები, მცენარეები, რომ ყველაფერი ბილიკზე ამოსულ, რო ვერ გაივლი რა. ხო და ანუ ეიტოქში ეგრე მოხდა. ამათაც ანუ ესე იგი სწორი გზით მოდიოდით, ხო ხედავ? კი შეიძლება. ესენი სწორი გზით ჩვენ მოკლედ გზაში შეგვდნენ და უთხარით აუხსენეთ რომ გზა აღარ არის და ეხა უკან მოყვებიან და რა ვინახოთ ისინი სად მიდიან, ჩვენი თავარი დანიშნულება მეგობრებო დღევანდელი უძირო ტბა. და ნახოთ რა იქნება. უძირო ტბამდე შოვიდან არის 11 კილომეტრი, აქედან ალბათ რა ვიცი 20 იქნება. კი. მოკლედ კიდე ისევ და ისევ ჩვენც არაფერია. ხო, ჩვენც არაფერია. თან ეხა დაღმართზე მიდივართ, არ დავიღლებით დიდათ, შავეწყებს დავეგემონებით და შეგეხმიანებით. მეგობრებო, აი ჩვენს უკან არის უძირო ტბის აბრა. ზემოთაც წერია. მოკლედ მან დავდივართ ახლა. მიხედავთ იმისა, რომ ძალიან დაღლილი ვარ. ხო, დღეს უკვე სადარვი არის. და შოვიდან ავდივართ და ნახოთ რა იქნება. და მე ვაპირებ რომ ანუ ჩამოვიდეთ სოფელი გლოლოდან, უფრო ახლოს არის. ანუ გლობალ არის. უკვე კარგ დიდ ნაზვნაში ვარ შემოსული. ნუკრი ცოტა ქვემოთაა დაღლილია და აღმართებზე უჭირს. ხო და რავი 10 კილომეტრზე მეტია გზა. უი, არ მითქოს ვაფშე. დღეს წამოსულები ვართ. მე ნუკრი, ჩემ მეგობარი ალექსი, ანუ ჯეოსტალკი და მისი სამი მეგობარი ბელორუსიიდან. ისინი უკვე ავიდნენ ტბაზე. იმიტომ მანამდე ჩვენ ვიყავით უბას ყინვარისკენ, როგორც დასაწყისში გითხარით. მოკლედ ისინი ავიდნენ ტბაზე და იქ შევხვდებით. უბრალოდ ერთი პრობლემა ის არის, რომ კამერა ჯდება 50%-ზე ქვემოთა უკვე. და შესაბამისად ყველანაირად ვეცდები რომ თლიანი გზა გადავიღო რა. იმედი არ გამეთიშება. და რა ვინახოთ რა იქნება. ნუარისკენ მეგობრებო, რა შეგვეშალა მე და ნუკრის. ამას დააკვირდით. ეს თუ არის, ანუ სადმე მიდიხართ სიტყვაზე კონკრეტულ ტერიტორიაზე და გზაში ხვდებათ ეს ნიშანი, ესე იგი მაგზაზე მიდიხართ და თუ სადმე სხვაგან გადაუხვეთ და უკვე ეგ ნიშანი აღარ ხვდებათ. აგერ არის ნიშანი. ესე იგი არასწორი გზით მიდიხართ და შესაბამისად ეგრე შეგვეშალა ჩვენ და ორგენმანეს როგორც დასაწყისშიც გითხარით და კიდე კაი სწორი გზით წამოვედით. იქით ნახეთ ალპური ზონა. კიდევ ერთი აბრა, ზემოთ რომ წერია უძირო ტბა. აი წერია 9.8 კილომეტრი. საათებს ყურადღება არ მიაქციოთ. სად ჩემი ფეხი და სად ეგ საათები? მაგდენი ხანი არ მომუნდება. აი ეს კი მომუნდება. კარგი მანძილი გამოვიარე უკვე. საკმაოდ მაღლა ვარ და ძალიან შორს ნუკრისგან, მინიმუმ 3 მოსახვევით და იგივე რაოდენობის აღმართით ვარ შორს. აღმართებზე ვიღლებიო და თან ველოდები მომენტებში. რო ძალიან არ ჩამორჩეთ ერთმანეთს, თორე დიდი ტყეროა, ხმაც არის მის ძალიან კარგად. რატომღაც იფანტება. ეხლა იტოქში რა ხდება? მივალიქ უკვე არის მე შესახვევი აწი. გადავდივარ მარჯვენა გზაზე, ანუ ეგეთია მარშრუტი და მე უკვე რომ მივალ, უკვე დაღმართი გზა იწყება. საიდანაც უნდა შემოკრუგო ეგ ადგილი და მიხვიდე უძირო ტბასთან. აი მანამდე მაშორებს 6 ან 5 კილომეტრი. ეგ არაფერი, რაც მალევლის ნუკრი, მიცვალია ვალ მეც, იმიტომ რომ ლოდინში დრო არ დამეკარგვება. კიდე კარგად გამოვსდი იმ ადგილს. და ვარ ესეთ წყნარ ტყეში. გზაც შედარებით მარტივია. აღმართიმდენად აღარ არის. უფრო შემცირდა. და რავი. პირადად ჩემთვის გზა, ეს გზა ძალიან მაგრად გაადვილდა. ესე ავალდა ეგა. ახლა მცირე ხნით მოუწდი ნუკრის. მასგან ერთი ნახევარ საათით ვარ დაშორებული რა. მე ჩქარა მომდივარ. და ეგ ნელა, ჯერჯერობით აღლილი არ ვარ. არც დავიღლები кай ხანი. ხო და დაუწდი, იმიტომ რომ წყალი მას აქვს. მე კიდე წყალი საერთოდ არ მაქვს რა. და უკვე ძალიან მწყურია. მწყურული კიდე ხელს მიშლის ჩქარა სიარულში.
თან უკვე საკმაოდ მაღლა მოედი, როგორც მოხედავ აქედან, ის თები, რომლებიც ქვემოდან ჩანდა რაღაც სასწაულები, ზუსტად იმათ ტოლზე 2000 მეტრზე ზემოთort უკვე თან მაგრად. და რავი, აქ მოვიცდი, ცოტას მეც დავისვენებ, ესე გამოვა და ერთად შეუდგებით გზას. ძალიან მაგარ ადგილზე მოედი, წვერია. უკან ჩანს თელი მთები, ჯერ კიდევ ღრუბელში რომ არის დაფარული. მოკლე ისევ ქვემოთ არის. გაჩვენებთ წინახეთს უმაგრე. შეხედეთ რა ლამაზია. სალიკლდეები. ფიჭვნარი, ნაძვნარი. ზემოთ უკვე ეგ არის. ისეთი ტერიტორია, სადაც ხე არ ამოდის და ზამთრობით თოვლიდევს. იმის ზემოთ უკვე მყინვარები, რომელსაც ღრუბელი ეფარება. აი პროსტა შეხედეთ სახლები. რა წირტილები ვითმოს ჩანს აქედან. მეკი უნდა წავიდე ზემოთ. მეგობრებო, წეღან გამოვწდი და არ მიაქცია ყურადღება, ნუკრი კი გამაჩერა. ანუ ეს შეკვდა ახლა მიწა გადავთხარ და რამე. ძალიან სწორი არის, თან ისია ჩარაგებული. და მთელი გზა ქვა არ შეხვედრია საერთოდ რა. ხო და რავი, ხსენც ახლა ესეთი ზუსტად არის ჩალაგებული და თან ესეთი გაპრიალებულებია და რავი აბა. შეიძლება რამე იყოს. რა აზიარებთ რა? თამარ ფისაფროშო მომ. ესეთი უბრალო არ იქნება. პირიქით ბიჭო, უბრალო იქნება რომ არა ეჭვათ. არა, შიგნი იქნება სასწაული. ორიგინალურ ფსკავს. ო, შეგნი იქნება, რაც იქნება. აი, ამჟამად ჩვენ ვართ ახლა აი ამ წერში ზუსტად. წერში ზუსტად მართლაც. ანუ გარშემო ხეები დაღმართია და გარშემო. ანუ ჩვენ გვართ აი ეს ხე მაგალითად როგორ წორზე დგას. ხეხა ჩვენ მინიმუმ 3000 მეტრზე აუცილებლად ვწევით. ანუ ქვემოთ ხო ეწერა, რომ 3600 იყო, ხო? კი და 3600 მეტრი იყო ტბა. სიმაღლე ზღვის დონიდან და ეხა აუ იმენა გახედე. ეხა ყველა ვარიანტი ვარ 3000 მეტრზე ზემოთ ვიროთ, იმიტომ რომ კავკასიონისტები რაც იყო გაგვიტოვდა. კი, ზოგან ზოგიზებზე უფრო მაღალი ვარ. კი, ზოგზე უფრო მაღლა ვართ. ეხა ცაი აღარ შეგვდა. ხო, დაჟე აუ აღართად. მოკლეს მიდივართ მაღლა და მაღლა. ხა სულზე ვიძევით. მეგობრებო, ამოვედით უკვე ძალიან უი ძანზე. აი კამბრულაური მოჩანს. აქეთ კიდევ და იქით. ამბრულაური ჩანს ზონიც და კავკასიონის მთაც და სადაც უშინ, სადაც მანამდე ვიყავით და სულები ეგეთ ჩანს. ეხა ვართ მაღლა და მაღლა მივიდივართ. იმინე ძალიან მაღლა. გადაიხედეთ. მეგობრებო, მე და ნუკრი ფიქრობთ, რომ აი 6-4 არის იმენა ესეთი ადგილი რა. აქ უნდა მოვდე რა. აქ უნდა დამარხოთ. და ძალიან ცუდი ამბავი ის არის, რომ წვიმა იწყება. წვეთები გვეცემა, ნენა ხშირდება. ან თუ დაიწყებს წვიმა, ძალაუნებურად მოგვიწევს, ჩვენს გავჩერდეთ, რომ გავჩერდეთ რა, ვიმოძრაოთ. აზრი სხვა არ არსებობს. ე მომითავა ხელი. უცებ გაგიხედ, მეგობრებო, აიქ გამოვიარ თუ არა, უცებ ახტარა. ხოხობი იყო დედალი ოღონდ. ხოხობი იყო თვალ, წერი პატარა. არა, არა, დიდი იყო ზომით, ხოხობი იყო დედალი. ის ქათამი შეიძლებაოდა ყოფილიყო. შესაძლებელი. ძალიან დიდი იყო რა და წის ქათამი არა ამხელ, ანუ წარმო კოლხური ხოხობი თუ იცით? ფერთი იგივე იყო, ოღონდ იყო დედალი რა. დედალი შედარებით თალი ფერებისაა, ყავისფერი, კუდი მოკლე აქვს და მამალი ბევრად ლამაზი არის. ეს ისე აიფრინა ძალიან ძიმეთ და იქვე დაფრინდა რა. ეგენი მოკლე მანძილს დაფრინავენ. აუსა. დინარეს უახლოვდებით. აი მე შემაშინა ვიგი. მეგობრებო,
ახლა მოვიდით უზარმაზ არის. აი სწორი ლოდი არის, მაგიდასავით. შორი და მოჩანდა პატარა და ძალიან დიდი ყოფილა. და მაღაზია. ერთადერთი ცუდი ამბავი რაც გვაქვს ზემო თაში არის იმენა ქუხილი არის ხმა ისმის და ღრუბელი ძალიან გაშავდა იქითაც ნენენა ჩამოწვა. გვეშინი არის წვიმოს. და კიდე აი ეს დინარი შორიდან მოჩანდა ძალიან ძალიან პატარა და გამხედა დიდი ყოფილა. დიდი არის. მეგობრებო შეხედეთ. ქვები ჩამოიპნა. დიფშინ. ხო, რა მაგრამ. მაგის ხმა ყოფილა, ე. მე ხშება ჩამოვარდა კიდე. ხო, ხშება. ჩვენი ჰობი არის. ჩვენი ჰობი აღასრულა ბუნება. გვერდო მადლობა. ეგან ბოლომდე ვეღარ მოასწარი. ქრისტიანის გადაღება, მაგრამ რაც დაინახეთ ეგეც კარგია. მადლობა რომ მოასწარე, ა. იმენა ამ პიცზე მითხრა. ასიანი მეყი ჩამოვარდა, იმიტომ რომ ძალიან ისეთ გრუხულის ხმა ზემოდან. ძალიან შავი ღრუბერია და მეყი დაეცა და ჩამოანგრია რა. ახლა მეგობრებო, მართალი აი ძალიან ისეთი დაღლივი ვარ, რომ აი გულისის ჩავიწერი ახლა ხმა. იმენა წამია რა დაშორება ისე მიფეთქავს რა. რამდენი ხანია შეუჩერებლად მოვდივარ, მაგრამ როდესაც იცი რომ დაგიღამდება ასეთ სიცივეში, მთაში, სადაც აი ადამიანს ვერ შეხვდები რა. და იქნები სულ მარტო, ორნიკი ვართ, მაგრამ მაინც მარტო ვიქნები ჩვენ. აი დაღლა არ უნდა არსებობდეს მაგ შემთხვევაში რა. უნაია რომ ისე თითქოს უგზნობი ხარ. ერთად ისე მტკივა ხა. ამდენი ჩქარი სიარულისგან თან ცოტა აღმართებია, მაგრამ რას ვიზამთე? წესი წესი არის. არ მინდა ნაღდილად ნაღდად აქ დამაღამდეს. ტბაზე რო ალუბრად გაჩვენებთ, ძალიან უცებ სურათებს გადავიღებ და რაც შეიძლება სწრაფად წავალ აქედან, იმიტომ რომ რო დაღამდეს და წამოვიდეს წვიმა, მაგას საშინელება რა უნდა მოხდეს არ ვიცი. ასე არა ვარ. მეგობრებო, ცუდი ამბებია. ბოლომდე ამოვედით. რუკაზე არ ჩანს ჩასასვლელი გზა. ტბას ტბასთან ახლოს ვართ, რუკა გვიჩვენებს, მაგრამ ზემოთ არის ძალიან დიდი მთა. ნისლი მოვედოთ და როგორ უნდა ჩავიდეთ არ ვიცით. ქვემოთ კი ვიღაც მოყვება უცხო. დაგვეწია და არ ვიცი, ნახოთ ტელეფონის მიჯდება. აი ძალიან ცოტაც დავარ. ოპ. რამის ჩამოვარდეს. სადა ვერტყვის და სასწაული ფანარი მანდ ახონდეს. აი ნიშანი. აფთილა დაადგით ფეხები, მიწა არის სველი. ჯერ კიდევ აი ნიშანი. დაგჭა სადღაც კილომეტრი და რაღაცა რა. რო ამ კუდეს გადავწდით. და სადღაც მივალთ რა. ეხლა ვარ თემენ ძველ ვარცე. კიდევ ერთი ნიშანი. არივე ახლოს ხართ? ჩის წერია რა. მეგობრებო, წარმოიდგინეთ ახლა როგორი გზა. ერთმას წარმოიდგინეთ გზა, სადაც ვერაფერს ვერ ხედავ, მხოლოდ ხედავ ეს კარავია.
ხოლოდ ხედავ იმას, თუ რაზე უნდა დადგა შენი ერთადერთი ფეხი, რომელიც წინა მხარესა. შემდგომში უკან არ დაახსენს სხვა ვერაფერს ხედავ, აი სრული სიბნელე, მაგრამ გზაში შეგხვდა ერთი ძალიან კეთილი და კარგი ადამიანი, რომლის წყალობითაც შეიძლება ახლა მეც დამიბრიც, არ გადავართ და არაფრის არ გეშინია. და საერთოდ დავაქვართ, შევიარ ყოფილი ერთი. უნდა ცოტა ზემოდან კარგად დაგეგმარებით. ან ეს იქნება რა ვიცი, მაგრამ შეგნი კი მაინც სიცოცხლე ყველაზე მეჩი. ფეროს. თუ გზაში გამდენის და გაქცევი ეს. ან რა ვიცი. ზე აყოფ უდება დრისით. მოვი. სა ეხა სა ვაფშე საითაჭდი, მაინც ტელეფონში ნახო. გინდა იჯერეთ, გინდა რა. გადავრჩი ცოცხლები ვართ. კატი წვერის ყინვარი დაულაშქრეთ გუში. 300 მეტრზე ბევრად მაღლა. მე ზუსტად სახლში ვჩავარ გავარკვე. და ახლა ვართ უძიო ტოზე დაბანაკებულები კარვებით. გზაში როგორც ხარი შეგვდა. ძალიან კარგი ადამიანი ის რომ არა მართლა. დავიხოცებოდით აი ყველა ვარიანტი შეუძლებელი იყო. იქიდან ეგრე მარტო წამოსვლა. მოკლედ რავი. ამ ადამიანმა რო სიკეთე გაგიკეთა ისეთი არავის გაგკეთებია ჩემთვის. ეხლა განახევთ უძირო ტბას კარგად. შეგხვიძავს. აი მეგობრებო, ეს არის უძირო ტბა. ეს არის ჯოუსტალკის კარავი. ეს კიდე მისი და ჩვენი მეგობარი და ესე ჩვენი გადამჩენელი, სადაც გვიძინა. ზუხელ. აი მე რავი, აი ძალიან როციოა და ძილსაც რო აზრია რა აქ. წინ ნახეთ რა მთებია. ძალიან როციოა და რო ვერ იძინებ. აი გირა იყო გუში. სახლისაკენ დავიზარით. მე ნუკრიდა ჩვენი გადამჩენელი. ხოდა 7 კილომეტრი გვაქვს ახლა გასავლელი სულ დაღმართი. მაგრამ ტყეში. ალპურ ზონებს გავწდებით და ეგა შევალ ტყეში.
ასევე ვიდეოს ბოლოს ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს გადამჩენელს რეზოს, აი რომ არა ეს ადამიანი აუცილებელ შემთხვევაში დავიხოცებოდით, იმიტომ რომ გადარჩენის გზა უკვე აღარ არსებობდა. წარმოიდგენთ მეგობრებო, როდესაც ასეთ უზარმაზარ მწვერვალზე 3260 მეტრზე უნდა ახვიდე, მითუმეტეს ღამით, როდესაც არის ნისლი, ძალიან ცივა, ქრის ქარი, მითუმეტეს არის სალი კლდე, სადაც ცივა ქვები, ანუ ნებისმიერი ნაბიჯი არის სასიკვდილო. ამავდროულად არ გვაქვს რაიმე, რითაც გავანათებთ. ვინაიდან ტელეფონები დაჯდა, კამერა დაჯდა, არ გვაქვს ფანარი. ასევე არ გვქონდა კარავი, მხოლოდ და მხოლოდ ქონდა ერთადერთი პლედი, რითაც რა თქმა უნდა ასეთ სიცივეში ორი ადამიანი ვერ გათბება. აი ცხოვრებაში პირველად ვიყავ ისე, როდესაც იმედი უკვე აღარ მქონდა და მეგონა რომ მართლა მოკვდებოდი, მითუმეტეს ასეთ რთულ სიტუაციაში. მოკლედ გადავედით მთაზე, დოლომის წვერზე, 3260 მეტრზე. შემდგომში მან, ჩვენმა გადამჩენელმა რეზომ, კარავის გაგვინაწილა. მოკლედ ამ სიკეთის მართლაც ვერაზუს გადავუხდი და ასე მშვიდობით დავბრუნდით სახლში სამივე. ხოლო ჩემი მეგობარი ჯეოსტალკი და მისი სამი მეგობარი ბელარუსიდან და ასევე ერთი კარგი ქართველი ბიჭი, რომელიც ჩვენთან ერთად იყო უზირო ტბაზე, გავიცანით, ისინი დარჩნენ და რომელი გზითაც ჩვენ წამოვედით, იმ გზით დაბრუნდნენ სახლში, ანუ გადალახეს მათაც დოლომის წვერი, ოღონდ დღისით, და დაბრუნდნენ შოვის მიმართულებით. ხოლო ჩვენ ჩამოვედით სოფელ გლოლაში.